Ucraina și მიმდინარე მოვლენებზე განცხადებას, რომ ლის ინიციატივითაც დღეს უმცირესობა გამოვიდა, პარლამენტი უახლოეს ხანში მიიღებს, თუმცა განცხადების ტექსტს უმრავლესობა წარადგენს. Დადგენილების საკუთარი პროექტი მართალმა გუნდმა შეიმუშავა. Დოკუმენტი გადაეგზავნა საპარლამენტო ოპოზიციას. Როგორც ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, ტექსტში რუსეთის ფაქტორი აღნიშნული არ არის. Უმცირესობა მოითხოვს დოკუმენტში აუცილებლად ჩაიწეროს, რომ უკრაინაში მიმდინარე მოვლენები რუსეთის ზეწოლას უკავშირდება. Მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ საქართველოს პარლამენტმა თავისი პოზიცია დააფიქსიროს ოფიციალური მოძმე ხალხთან დაკავშირებით და მოვლენებთან, რაც მიმდინარეობს დღეს უკრაინაში. Რაც შეეხება საკითხებს, იქ იქნება პირველ რიგში მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრაფებთან, იქ იქნება მხარდაჭერა იმ პროცესებთან, რომელიც უკრაინასა და ევროკავშირის შორის გრძელდება, და ასევე, რა თქმა უნდა, ეხმაურება იმ რთულ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს დღეს კიევის ცენტრში. Ის, რომ ასოცირების ხელშეკრულებას ხელი არ მოეწერა სწორედ რუსეთის მხრიდან განხორციელებული ზეწოლის და ხელების გადაგრექვის გამო, ამას ამბობს თავად უკრაინის პრეზიდენტი, თავად უკრაინის პრემიერ-მინისტრი. Ასე რომ, ამის შესახებ საუბარი არის არა უკრაინის საშინაო საქმეებში ჩარევა, არამედ უკრაინის დაცვა, რაც ასე სჭირდება ამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან ქვეყანას და მასშტაბამდე საქართველოს დაცვას, იმიტომ რომ უკრაინის ევროინტეგრაციის კურსიდან ჩამოცილება იქნება ძალიან სერიოზული დარტყმის მომყენებელი ჩვენი მომავლისთვის. Უმცირესობის შენიშვნა უმრავლესობას უკვე გადაეგზავნა, თუმცა მოხდება თუ არა ის დოკუმენტში ჯერჯერობით უცნობია.